ოკეი. აი, შენ დავიწყე, დავიწყე, შენ. გამარჯობათ, მეგობრები, კიდევ ერთხელ მოკლედ. Старо. Старо. მოკლედ ახლა მიყოლებით მუმლას აკაუნტზე. გადადით. ფულოში ვარ დაროვიც. ჩიქენები გავგზავნოთ, ვისაც არ დაგეზარებათ, გადადით უჭერდა, ხო? 521 871 99 99. და ერთხელ უნდა გვექნება მეც და ბექასაც, რომ ოპენინგები რო დაიდება ხოლმე, ხალხო? მოკლედ unsubscribe-ს გავაკეთოთ არხს და თავიდან დაასაბსკრაიბოთ, იმიტომ რომ notification-ი არ მოგდით. და ზარისღილებით თავიდან რო გააქტიუროთ, კარგი იქნება. მოკლედ თავიყვანოთ ეს ვიდეო უჭველი 10000 ლაიქზე და არხიც გამოიწერეთ. ახლა კიდე შეგვიძლია ყუთების გახსნა. აქ ჩარაქტერზე არაფერი არა. კაი, მოდი ეს რაღაცა მოვიშოროთ ახლა უცხოთ. ხერაშე. ნაგავიყუთე მოვიშოროთ. აღარ არის, შო, დავაი. 111 გვაქვს და ზუსტად გამოვდის 4 ცალი, ბრატ. 4 ცალი უეჭველი გამოვდის და მე რამე პრემიუმ დავარდება. აი დავა 1 ცალი გავხსნა. შუჯერ უნდა დავადოს ახლა ეს. ვაიმე. აც M4-ის მსუნი. კი, აქ M4 მინდა, ბრატ. აქ M4 მინდა. ბეკა M4, ბეკა. ერთი პრემიუმი კიდე ახდო აქ. ბეკა M4-ზე შეგულოს. არა, ბიჭო, ეგ ერთეულებზე ხდება. ბეკა, რა, მაგ ტელეფონსაც და ხანდ მომხალ კარგი სიზაო და მე. ბრატ, გარანტირებული, ქუდი. ან დებილობა არ ადგინა. ატომაც არ დააფასე ბიჭო, თორემ. დააფასე. ეგ მოვიდა? ალისასა, შეგინდა ცოტალისასა. გუშინ ეკოს შემოსლა მახსოვს. ოპერისა. შემოსლა რა ხმის ამოღება? ხო, ხმის ამოღება. მე რე ბექას ხმის ამოღება და ეს ხმას არიღებს. აა, დაბრუნდა. აუ. აი დაცემის პროცესში დასკიპე და ღამის 4-ზე სასწაული მოხდა. არა, აი არ ინგულის ხმი რა არის. აბა რა იგულისა? დაიცემ. აა ესე. აუ და ეს ბექა შენ იყავე? რა დავაგვიანე ბრა, ტაიმინგზე ვიყომარე. რა გჭირს ვიდეოს? რა გჭირს ბექა და WhatsApp-ზე? აი, შენ რაცადე დღეს არის? აი, ეხა რა არის? ეხო მაგისტე დავარი. ბიჭო, ეხა რა მოყვი? არა, ეხო რა? ან რო დაიცემ, მაგ დროს უნდა დავამთხრიო? ესე? გამოგე. აუ ცოტა ადრე მოგი. იცი არის რა. არიცი არა მას. გითხრა რა დროს უნდა დასკიპო? აუ. მითხარ. დასკიპე, დასკიპე, ვсё, ხოცე რა, ლეჯენდარი. ვე სარა, სამთიანი არ მინდა, ეს სამდომი ლეჯენდარი. სამდო, მოდმე. არ შეჩემს. აი ეგრევე სკიპი. სქანაირად გამიგო. სქანაირად. და ეს არა, არა, ეს გვინდა ესეც. ხო, ამითაც გახსენე. აი, და ახლა გვაქვს 4 ცალი გარანტირებული. M4, ჰელ, აი სამი რაღაცა გვინდა რა, ნუ ესეც კარგი იქნება. ერთი ლეჟენდარი მაინც. ოპა, ბურღოტო. ო, რა გაიწოლა, ბრატ, მაგარი ბოდია. ჩავის მე ვიტ როზიკი შეგი. ერთიც? აუ M4 და M4 ამოვხდებით. ბიჭო, ხო ხედავ ამის ტერილი დაიწყო მაგის დედა. აა, მოჩა. კაი. უი, 4 ცალი დაგვემატა. რამდენი გვაქვს? 65. ეს კლასი. 65. არა, არაფერი. 65. ანუ აა, ვასაკურებული 65. აბეიმი რო ამოვადგენი შეხორდე წინა. არა. სკინები არა აქვს, თან ვაფშე არა აქვს არც ერთი არა. და ყველანაირი სკინი გაგვიხარდება ბექა. კარგი ბოსკა. შენ 2 რაღაც 3 მე ავეს გვერდე. დაასიეს მაგბილდა. არა. შენ ვერ აფსორბებ რა. მე ვარ პატოსა და კლავს. აი, როდის დავაჭირო მითხარ. ნან ვარ აქ მშობლებო ბოსკა. ავე. აი, დავაჭირო. ავე, მე არ გარდაუვალი, მე რო გითხარი უკვე.
შანსია და 65-ში ერთი შანსიანი მაინც უნდა დააღროს. დამკალა უკვე, რამდენი ულაპარაკა. ეხა უკვე ანუ 24 არა, APM-ი მჭirdება. ანუ შენ სხვა რა იყო? ის ძალიან მაგარია, ბიჭო, შეხედე რა ლამაზია, ხო რა და. ერთი სკინი გვაქვს. კლასია სანდეს მეუბნე. ხაროში გელმეთ. მიდი, მიდი კიდე. ოღონდ ანუ AWM-ი მჭirdება. კი, კი, მე მჭirdება. ვიც, ვიც თუ და. აი დაგესკიპა, ბიჭო, დაგესკიპა. აი რა. მომენტალური სკიპი. უპა, ძალიან კაი. აი, ორზე ვარ. წითელი ჯვარი ჩანდა გადავწინავიდან. კარგია, კარგი. მეორე ჰელმეტი დააგდო. კი, კი, მეორე ჰელმეტი. აქ უნდა დამესკიპა? არა, არ უნდა დაგესკიპა, ვასკა. შენ მაგას. აი, ამის მერე. ამის მერე აღარ მიზა. მე მომენტი, კიდე ერთი ლეგენდარი მინდა აქ. კიდე ერთი. აი, ხლა. არა, კარგი, სპიდები რაღაცა მეტოები და მეტო. Так, ეს დაგვიგდო. აბა, ვასკა, არ იცით, არ მაინტერესებს რა დაგვიგდო. დააჭირე რომ AWM-ი დავაგდებინო რა. დააჭირე უკვე? კი, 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 კი. დასკი დაიგრავე, როგორც კი მოგდებს ეგრევე და ჩვენო. ოი, მე ხორ რა. დასკი ზმანია მომეწონე AWM-ი. AWM-ი ზმანია ეს ბრატ. კარგი, პირდაპირ AWM-ი რო მომეხოდო კიდე. ეს მესამე ლეგენდარი. AWM-ა უნდა დახატოს. AWM-ა უნდა დახატოს, ბრატ. უნდა დახატოს AWM-ა, ბიჭი. აი შენ ბიჭო, ანუ კიდე აგვერია, ხტები? ანუ აუცილებლად. ანუ სკიპი, რომ თავიდანვე მითხრა, რაღაცა მეშლება და ხედავ რაღაც სხვა რაღაცებზე მივიდიო. თავიდან. ეგრე პირდაპირ, როგორც კი ამოგდებს იმ წამსო სკიპი. აი აქვე ვიქნები, მოიცადე? აქვე ვიქნები. ეგრე ვიქნები, ვასკა. გენათავო, ხო, AWM-ი გადაუვალე. AWM-ი არ გადაუვალე. არა. რა შეგოშა? ბოლო შანსი გვაქვს, ვეკა, ბოლო შანსი გვაქვს. დავაჭი. AWM-ი რა დავაგდოთ. აღარ სკიპავ ამას. და ჩინაჩი დე. დავაჭერ. სატრიანდი რა ერთმა არა უშავს ბრატ. ბევრი და ბევრი რაღაცა დავაგდო. ვერაფერს ვერ იტყვი. კიდე რა, ადრე დააჭირე. არიცი. ნახე რა ზვანები. მინდა რა ზვანები ვუკრა. დააგერ ეს ერთი. აქ რა გმინდა? აქ არაფერი ისეთი არ არის. არც აქ ესენი არის. და ჩანთა შვენიერი. ყველაზე კაი ჩანთა რაც აქვს. აქეთ რა ხდება? M4-ით არა, M4-ი ვერ დავაგდეთ. ეს დავაგდეთ, აი. M4-ი როებითი რა გიყვი. ალიარ მაგარი M24-ი, დიდი სიამოვნით გადავიცვალე. მეც. კაი, და დაგვჭა პრემიუმები, რომელიც ბლომად გვაქვს. სადა? ბლომად. ზევით. ზევით არის და პრემიუმს ვერ. მაგარი დედა პლატა. ამზოს ამოვიდა. რეკა. так, რო შეგიძლია რო, თუ შეგიძლია რო, ანუ ჩანთა დავაგდებინო მე, ანუ რა შემიძლია ჩანთა დავაგდებინო? კი. ჩანთა, ჩანთის დაბლა ზმანი რო არის? აჰა. ეს დატრიალებაში? თუ ვაფშე. ეს დატრიალებაში არა, მაგრამ შემიძლია ორი ლეგენდარი ერთად დაგგდო. აი, დავა. კარგი. რავი, აგი. დასწრე ეგრევე, როგორც. ბიჭო, თავიდანვე გამოფთხილე მაგაზში შემა რა. აუ, ეს ვინა? დააგვიანე მას. როგინდა სეტია? აი ზმანი არა. სეტი ვასკა, ანუ როგორც ზმანი არის დაპირებული, მაგრამ ეგრევე უნდა დამისკიდო, ხვდები? ეხლა? რო გამოჩნდება ეგრევე? ორი ლეგენდარი, კი, კი, ორი ლეგენდარი. ერთი? არა, ჩანთა არის. კიდე რა თქვი? ვასკა. აკაიმი. ჩანთა და აკაიმი რა, ანუ ერთი წამი, ერთი წამი. ეხლა გვინდა აკაიმი. გარდა უბოლობის პრინციპით. ეხლა ერთი წუთი აკაიმს და ბრელოქს ვაგდებინე, ვასკა. შენ არის? აი, მე. სკიპავ თუ არა? სკიპავ თუ არა? მალე. არა, არ სკიპავ, არა. აუ, შემეშალ. დამგუყა. შენი ბრალი იგრევა თუ არა მოიგე. აფა. აფა, ან ორი ლეჯენდა იქ ვასკა ხო? მედიავა. სამი შეიძლება. და აკაიმი. ჩაულობილო. ყოველგვარი პრობლემის გარდა, შენ როგორ დაგკვირდი? არა. ისო დავსკიპე შეიძლება. რო დავსკიპე აირია რა. როგორი დასკიპა რა, იზვინით. ხალხო. აი, კიდე გვაქვს ერთი შანსი. ბექა ერთი შანსი გვაქვს კიდე. ერთ შანს თუ გვაქვს შემიძლია გითხარი აკაიმი დავაგდებინო, მაგრამ შენ არაწონაც კიპა. აი, მითხარი როგორ დავსკიპო? ეხა ეგრევე? მიტარე ხელი და როცა გეტყვი მაშინ დასკიპავ. და აკაიმი ამოვარდა. აი, მიდი, პროსტა შენ თქვი. როგორ ეხა აკაიმი? დააგვიანა. ეს თავის კარგია, მაგრამ აკაიმი მჭirdება, ხვდები? გელმეტი შვენიერია. და გელმეტი. აა, არა. ბლომა დავყარეთ მაინც, რა გინდა შეიძლება. ბლომა ლეჯენდარები დავყარეთ მეგობრებო. მეტი რა გინდა? ისე მადლობთ. ანუ გელმეტი წამოიღო. ეი, გელმეტი. რა განი რომ მოვა.
Ach, ich habe es nicht. Opa, so ist man ja. Opa! Und dann liegt auch gut, Brat. Adam, ich habe mich nicht überlegt. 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 Ich habe mich nicht Notification ebi ar mogdit da autsilebad unda gaagetot garda uvalia. Ki batano. Zogzer gokt. Kidra daogdet, a tapa daog. Izvani chaatsu akha. Tapa zorlko. Oaska is kveli satsishkino davajainot khals tu sheizleba. Ki ki akha vertsamit. Rada rebi es sada. Rebi? Es kho? Uada uchi. Tamis tavi ra gok. Kamera gautsio tsuda tvar. Ara, tori tsuti kshirdea. Ასე წყობის მანი დავაგდეთ კიდე კუდი რომ არის. კაი, არ გვინდა საჭირო. და გასაქცევი ვარ. აა, რა ხაცო? აა, არა. კაი, მოიცეა წამით. დისკს გავაკეთე. მადლობა მომლას რომ ეკაუნტი გვატყობა, ძალიან დიდი მადლობა, ძალიან ბევრი ლეჯენდარი დაუგდეთ. კი, ძალიან უამრავი, ბრატ. ბოლომელი სიხარული ეწვა აუცილებლად 3 ოქტომბერს. აუ, ბიჭო, M4 დროებით მაინც გქონოდა, რატო გამასკენა. Bolo imidit gaukte, ro. Kai mokle da like tapo stream ara video, uiçoi laudi 10000 likes e da 10000 likes avet. Kai 15000 likes avet. Imito pola legendary avet. Ki, ki, ki. Da artis gamoizeret. Madloba rom gviqurebt. Chato davaqene. Kargat, madloba rom gviqurebt kholme chveni gadatsema ikvena qovel shaba 9 saats. Chven gibasqurt qvela tkveni intimur dasmul kitkhobs. Chven gamogizoit da tu gamogizoit da. Kai tsavedit tapo. Kargat.